შპინდელის მეოთხე თაობის მაღალი წნევის სარეცხი აპარატები უკვე საქართველოშია. თუ სხვა აპარატები მოძველებული ინერტული სისტემების პრინციპით მუშაობს, შპინდელის მეოთხე თაობა მაღალი წარმადობის სპორტული მანქანების ძრავების ტექნოლოგიას ეყრდნობა. მაღალტექნოლოგიური კერამიკული ტუმბო მიზანმიმართულია მაქსიმალური წნევის გამომუშავებაზე დანაკარგის გარეშე. 150 ბარიანი 1800 ვატის მქონე პორტატული მოდელი სულ რაღაც 5 კილოგრამს იწონის და შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ ლოკაციაზე. იგი იდეალურია ველოსიპედების, მოტოციკლეტების, ტერასებისა და მცირე ზომის საქალაქო ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი რეცხვისთვის. ეს არის საუკეთესო გადაწყვეტა მათთვის, ვინც აფასებს დროსა და მობილურობას. 145 და 170 ბარიანი მოდელები კლასიკური კონსტრუქციით, მყარი ბორბლებითა და მოსახერხებელი სახელურით შექმნილია მრავალმხრივი გამოყენებისთვის. ამარტივებს ბაღის ინვენტარის, ღობეების, ბილიკებისა და სტანდარტული ტიპის ავტომობილების დასუფთავებას. 180 ბარიანი პროფესიონალური აპარატი აღჭურვილია უახლესი თაობის ინდუქციური, ანუ უნახშირო ძრავით, მაღალეფექტური კერამიკული ტუმბოთი, რაც მნიშვნელოვნად ზრდის მის საექსპლუატაციო ვადას და ამცირებს ხმაურის დონეს. აპარატი აღჭურვილია ხვეულების საწინააღმდეგო 8 მეტრიანი ორმაგი ფოლადის დაწნული შლანგით. ეს საშუალებას იძლევა აპარატის გადაადგილების გარეშე დამუშავდეს დიდი ფართობები, როგორიცაა საცურაო აუზები, დიდი ფურგონები და მასშტაბური ეზოები. ეს არის პრემიუმ კლასის სიმძლავრე, რომელიც გათვლილია მაქსიმალურ დატვირთვაზე. 420 ბარიანი, უმძლავრესი ინდუქციური სისტემა, პროფესიონალური უნახშირო 10000 ვატიანი ძრავით, 15 მეტრიანი სპილენძის შლანგით, წყლის ფილტრაციის ორმაგი სისტემითა და თვითშევსების ფუნქციით. განკუთვნილია სპეციფიკური სამუშაოებისთვის, სამშენებლო ტექნიკის, სატვირთო ავტომობილებისა და დიდი საწარმოო ფართების გასაწმენდად.